ნაციონალური მოძრაობის წევრის გია თევდორაძის განცხადებით დაკავებულია ვანის საკრებულოს თავმჯდომარე დავით კაკაბაძე. თევდორაძის განმარტებით კაკაბაძე რესპუბლიკურ საავადმყოფოში აიყვანეს. დაკავების მიზეზად არჩევნების პერიოდში ქართული ოცნების ერთ-ერთ აქტივისტთან მომხდარი ინციდენტი სახელდება. გია თევდორაძემ აღნიშნული ფაქტი ხელისუფლების მხრიდან მორიგზე წოლად შეაფასა. დღეს უკვე რესპუბლიკურ საავადმყოფოში მყოფ ჩამთოლობის გაუარესების გამო რესპუბლიკურ საავადმყოფოში მყოფ ვანის საკრებულოს თავმჯდომარეს დავით კაკაბაძეს აკავებენ. მე და ხაზი გავუსვა, რომ აღნიშნული პიროვნება თანამშრომლობდა გამოძიებასთან და თქვათ არ ემალებოდა გამოძიებას და ჩემთვის გაუგებარი აუცილებლობის გამო მას აკავებენ რესპუბლიკურ საავადმყოფოში. მე და კიდევ ერთხელ მოუწოდო ხელისუფლებას, რომ აღნიშნული ფაქტები როგორც მინიმუმ გამოიწვევს თვითმმართველობების მუშაობაში გარკვეულ შეფერხებებს, რაც არ მოუტანს ქვეყანას ნამდვილად კარგ შედეგებს.